სირიაში სამთავრობო არმიასა და ამბოხებულებს შორის ინტენსიური საბრძოლო მოქმედებები მიმდინარეობს. ამ დროისთვის ყველაზე ცხელი წერტილი ქალაქი ალეპოა, სადაც ამბოხებულებმა ასადის არმიის რამდენიმე კვირიანი ალყის გარღვევა შეძლეს. მხარეები სტრატეგიულ ქალაქზე სრული კონტროლის მოპოვებას ცდილობენ. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ ალეპოს აღება სირიის კონფლიქტის გარდამტეხი მომენტი გახდება. ინტენსიური ბრძოლების შედეგად სირიის ქალაქ ალეპოს სამხრეთში ამბოხებულმა მებრძოლებმა სამთავრობო არმიის ალყა გაარღვიეს. ოპოზიციური დაჯგუფება აჰრარ ალ-შამის ინფორმაციით გათავისუფლებულია სტრატეგიული ავტომაგისტრალი და ბლოკადა აღარ მოქმედებს. ოპოზიციონერი აქტივისტების ცნობით ალეპოს აღმოსავლეთით თანამებრძოლებთან კონტაქტი დამყარდა, თუმცა უსაფრთხოების ხაზის შექმნა ჯერჯერობით ვერ ხერხდება. ამბოხებულები ბოლო 2 დღის განმავლობაში შეტევას საარტილერიო ბაზის მიმართულებით ახორციელებდნენ. ბრძოლაში მონაწილეობა მიიღო დაჯგუფება სირიის გათავისუფლების ფრონტმა, რომელიც ალ-ნუსრას ფრონტის სახელით იყო ცნობილი. სირიის სამთავრობო არმიამ ამბოხებულები ალყაში დაახლოებით 3 კვირის წინ მოაქცია. ოპოზიცია აცხადებს, რომ ალყის გარღვევით ალეპოში და სირიის დასავლეთით მებრძოლი ამბოხებულები ერთმანეთს დაუკავშირდებიან, თუმცა უსაფრთხო კორიდორი ჯერჯერობით უზრუნველყოფილი არ არის. სირიის სამთავრობო არმიაში ინფორმაციას უარყოფენ და აცხადებენ, რომ კონტრშეტევის შედეგად საარტილერიო ბაზიდან ამბოხებულებმა უკან დაიხეს და ბევრი მებრძოლი დაიხოცათ. სირიის სამთავრობო არმიას ამბოხებულების წინააღმდეგ რუსული ავიაცია ეხმარება. ასადის არმიას მხარდაჭერას უწევს ლიბანური ორგანიზაცია ჰეზბოლას სამხედრო დაჯგუფებაც. ამჟამად ინტენსიური ბრძოლები ალეპოს სამხრეთ-დასავლეთით რამუსას უბანში მიმდინარეობს. ქალაქი ალეპო მნიშვნელოვანი სავაჭრო ცენტრი და სტრატეგიული ადგილია. ქალაქის დიდი ნაწილი ხუთწლიანი ომის შედეგად თითქმის მთლიანად დანგრეულია. ალეპოს ნახევარს ამბოხებულები, ნახევარს კი სამთავრობო ძალები აკონტროლებენ. სამოქალაქო დაპირისპირების დაწყების შემდეგ ოპოზიციური ჯგუფები ალტერნატიულ დედაქალაქად ალეპოს გამოცხადებას გეგმავდნენ. ქალაქზე სრული კონტროლის დამყარება ორივე მხარისთვის მნიშვნელოვანი უპირატესობა იქნება. ანალიტიკოსები ამბობენ, რომ მოლაპარაკების შემდეგ რაუნდზე პოლიტიკური ვაჭრობის მთავარი თემა სწორედ ალეპო გახდება. ალეპოს სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს. ალეპო სირიის ეკონომიკური დედაქალაქია, ჩრდილოეთ ნაწილის მთავარი ქალაქი. ალეპო ბანკოა, ვინც ქალაქზე კონტროლს მოიპოვებს, მოლაპარაკების მაგიდასთან უფრო ძლიერი იქნება. ალეპოს დაუფლება ნიშნავს დამასკოსთან დამაკავშირებელი ხაზის მოპოვებას, აღებს კარს იდლიბის, ჰასაკას, ქურთების რეგიონებისა და რაყას მიმართულებით. სამხედრო პოლიტიკური უპირატესობის მოსაპოვებლად ქალაქის აღებაა საჭირო. ალეპოში სწორედ ეს ხდება. სირიის ჩრდილოეთით ალეპოს პარალელურად ბრძოლები იდლიბის პროვინციაშიც მიმდინარეობს. ამბოხებულების კონტროლებული პროვინციის ქალაქ მელესში საავადმყოფოზე განხორციელებულ ავიაირიშს 10 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. სწორედ მშვიდობიან მოსახლეობაში არსებულ მსხვერპლზე ისაუბრა დღეს რომის პაპმა და ძალადობა დაგმო. სირიიდან სამოქალაქო მსხვერპლის შესახებ სამწუხარო ინფორმაციები კვლავ მოდის. მიუღებელია, რომ კონფლიქტის საფასური ამდენმა დაუცველმა ადამიანმა და მათ შორის ბავშვებმა უნდა გადაიხადონ. ეს ხდება იმიტომ, რომ ძალაუფლების მქონე პირებს მშვიდობის დამყარების სურვილის ნაკლებობა აქვთ. 2011 წელს დაწყებულ სამხედრო კონფლიქტ სირიაში 9 მილიონამდე ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, 10 მილიონზე მეტი კი დევნილად იქცა.